ტესტის პასუხი და კორონავირუსი დადასტურებული არ. მდინარეობს ჩვეულებრივად დამახასიათებელი COVID-ის სიმპტომები. ტემპერატურის მატება ექტორმა ჩვენებელი 18-19 დეკემბერს ასრულებს კივი. სუნთქვის უკმარისობა არ აქვს? არა. საბაბის კურნალობაზე შევთანხმდით კურნალობის გეგმაზე, რომელიც უზარდება პაციენტს. რომელ განყოფილებაში? იქ სადაც თვითონ იმყოფებოდა აქამდე. რადგან დასუსტებულია ორგანიზმი, სარისკო იქნება მისთვის ეს ვირუსი ახლა? ნუ პროგნოზული თვალსაზრისით რა თქმა უნდა ეს გარკვეულ რისკებს შეიცავს.